მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი ვყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ტარო საჯარო გაშლები, ყოველთვიური პროგნოზები, ინფორმაციები, პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოთხშაბათი დღის პროგნოზი. ორ ვარიანტად. ნახოთაბა, პირველი ვარიანტისთვის, როგორი იქნება ოთხშაბათი დღე. გაშლით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენი ყოფის ადამიანი, ვისაც მომაწოდებს ინფორმაციას ტარო. ოთხშაბათი დღის პროგნოზი, ნახოთაბა. როგორი დღე იქნება ოთხშაბათი დღე პირველი ვარიანტისთვის. ნახოთ. პირველი ვარიანტისთვის ორშაბათი დღე პირადი ურთიერთობები მაინტერესებს მე. პირადი ურთიერთობები. რა ხდება? თქვენი ცრემლები ჩანს. მოკლედ მე ვწმუნდები, რომ ტაროს უფრო მეტად აგითხავენ და უფრო მეტად ინტერესდებიან ძალიან ისეთი შეწუხებული და დათრგუნული ადამიანები, რომელთაც აინტერესებთ, როგორ იქნება, რა იქნება, დაბრუნდება თუ არა, გადმოდგას თუ არა ნაბიჯებს, აღდგება თუ არა ურთიერთობა და აი მოკლედ რაც კი პრობლემა არსებობს, ხო? მე მგონი, რომ აი დავხენილი ადამიანი და ბედნიერი ადამიანი ტაროთი არ დაინტერესდება, რაღაც აი ესე მგონია. აქაც ინფორმაცია დაიჭირა ტარომ კონკრეტული ადამიანის ან ადამიანების, რომლებიც არიან ძალიან დათგუნულები და დღევანდელი დღე წარმოადგენს მათთვის როგორც ერთგვარ კოშმარს. წარსულში, წარსულზე ლაპარაკი ჩანს უკვე, წარსულში გადასული რაღაცა ურთიერთობა, პირადი ურთიერთობა და ამ წარსულზე გულის წყვეტა, გულის ტკივილი და სიგიჟემდე მისი დაბრუნების სურვილი. ნახოთ აბა მისი ნაბიჯები. მისი ნაბიჯები. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, მისი ნაბიჯები აუცილებლად ის გადმოდგავს ნაბიჯს თქვენკენ, ჩემო კარგო. და აბა ნახოთ თქვენი კმაყოფილება. ნახეთ როგორ სამყარო როგორ გიდგათ გვერდით და თქვენ ხართ როგორ გაძლიერებული, ძალიან, ძალიან გაძლიერებული შეხვდებით ამ სიტუაციას. მოდით ნახოთ ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ოჰოჰო, თქვენგან ასე ადვილად არ წავა ისა მამაკაცი ჩემო ქალბატონო, ასე რომ ყველა ნერვიულობთ. ნერვიულობთ, არც დაურეკოთ არც არაფერი, რაც უფრო არ დაურეკავთ და რაც უფრო ყურადღებას არ გამოიჩენთ მის მიმართ, უფრო მალე გადმოდგამს ნაბიჯს. აბა ნახოთ ახლა ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა დაოჯახების, დაოჯახების მეთქი რა ქვია, დაგვირგვინებით ასე ვთქვათ. დიდება უფალს. ნახეთ, ნახეთ რა მოვიდა, ნახეთ რა მოვიდა. ეს არის ჯვრის წერის ტოლფასი არგანი. ვნახოთ როგორ განვითარდება, ახლა მე არ მინდა გადავახდე მოვლენებს და თქვენ თვითონ შეხედავთ. თქვენ თვითონ შეხედავთ. მე მგონი ხედავთ აქ როგორი მაღალი არგანებია: დედოფალი, იმპერატორი, მაგი და იეროფანტი. მაღალი არკანები მოვითად ჩემო კარგო ამ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. არაფერი არ გაქვს სანერვიულო, მოიწმინდეთ ცრემლები, დამშვიდით, დაწყნარდით. ოთხშაბათი დღისთვის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, საქმიანობა, ახალი სამსახური. ვნახოთ აბა როგორ ხედავს ტარო, როგორ ხედავს თქვენს ახალ სამსახურს, ახალ ფინანსებს, შემოსავალს და ასე შემდეგ. ოთხშაბათი დღისთვის, ოთხშაბათი დღისთვის როგორ ხედავს პირველი ვარიანტელებისთვის. ძალიან მიყვარს ეს სიტყვა პირველი ვარიანტელები. არავისი არ გამიგია ვინმე ეთქვას ესე. ხო, ესე იგი ფინანსები, ისევ იგივე არკანი ქალბატონი, რომელიც ხელს გიშლით თქვენ რაღაც ფინანსურად და საერთოდ ცხოვრებაში რაღაც გეღობებად, რაღაცნაირად დაბრკოლებებს გიქმნით,
ну არ ვიცი რაღაცა სიტუაცია, რაღაც ქალბატონის მხრიდან მოდის ეს, არ ვიცი სა დედამთილოა, დედამთილია, დედა თუ აი ვიღაცა ქალია, რომელსაც თავისი პირადი ცხოვრება არ გააჩნია და ცდილობს რომ აი სხვას გაუფუჭოს რაღაცა ცხოვრება, გესმით, აი სხვის ცხოვრებაში ჩაყოს ცხვირი, რაღაც აი ესეთი ქალი ჩანს. რა შეეხება წარმატებას, მოულოდნელ უკაცრავად მოულოდნელ წარმატებას უნდა ელოდოთ ახლო მომავლიდან. მოულოდნელ წარმატებას. და ალბათ თქვენ იცით, ეხლა ხიბლში არ ჩავარდეთ, იმიტომ რომ აქ რაღაცა სულელური ნაბიჯები ჩანს. ხიბლში არ ჩავარდეთ და მოუხმეთ ჯგუფს და გონებას, თქვენკენ არის სამყარო და თქვენ გაქვთ აი ეს მთელი რიგი ბერკეტები, ენერგეტიკული ბერკეტები, რომ აი ეს წარმატება სწორი მიმართულებით წარმართოთ. ეს რაც შეეხება პირველი ვარიანტისთვის, ფინანსები, ბიზნესი, კარიერა, საქმიანობა, სამსახური. შემდეგ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა, აბა ვნახოთ პირველი ვარიანტისთვის და პირველი ვარიანტელებისთვის ვნახოთ აბა ჯანმრთელობა. როგორ ხედავს ჯანმრთელობა მშვენიერი, ძალიან კარგი. უფ, სიყვარულის ხასიათზე ხართ, რომანტიზმის ხასიათზე ხართ და ამასთან დაკავშირებით არ არის გამორიცხული, რომ ძალიან ისეთი სულელური ნაბიჯები გადადგათ მემხედველობაში მაგ პირადი ურთიერთობები. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ამოვიდა ესე და ამოვიდა აგერ პარტნიორიც, თქვენი შემოგარკო ემოციებით და სიყვარული დახსავს რაშზე ამხედრებული მამაკაცი, ასე ვთქვათ, უფლისწული თუნდაც, რომელიც მოიმართება თქვენკენ პირდაპირ მიზან დასახულად, გრძნობებით სავსე მამაკაცი. მან იცის და ის დარწმუნებულია თავის გრძნობებში თქვენს მიმართ. შემდეგ და ბოლოს 4-ში დღის ჩანაფიქრი, თქვენი ჩანაფიქრი, 4-ში დღის ჩანაფიქრი ვნახოთ აბა. თქვენი ჩანაფიქრი, როგორ ხედავს ტარო თქვენ ჩანაფიქრს 4-ში დღისთვის? როგორ ხედავს თქვენ ჩანაფიქრს 4-ში დღისთვის? ნახოთ აბა. ოთხშაბათი დღისთვის როგორ ხედავს თქვენ ჩანაფიქრს? რა გაქვთ შემოკარგო ამისანაც ჩაფიქრებული? თქვენი დარდი ჩანს, როგორც აი პირად ურთიერთობებში გამოჩნდა თქვენი დარდი, ხო? აი რაღაცა ისეთი დარდი ჩანს, რომ რანაირად უნდა გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან, ფიქრობთ აი ამაზე. იყენებთ მთელ ძალის ხმებას. თქვენკენ არის უპირატესობა, თქვენ მიაღწევთ რაღაცა მიზნებს, თქვენს დასახულ მიზანს, მიუხედავად ბევრი წინააღმდეგობისა, მიუხედავად ბევრი წინააღმდეგობისა და თქვენ გიახლოვდებათ აი ესეთი გამარჯვება, ტრიუმფალური გამარჯვება რაღაც საკითხში. ეს იყო პირველი ვარიანტის პასუხი 4-ში დღისთვის. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი ნახოთ აბა, პირადი ურთიერთობები, მეორე ვარიანტელებისთვის, პირადი ურთიერთობა. პირადი ურთიერთობა მეორე ვარიანტებისთვის ვნახოთ. პირადი ურთიერთობა მეორე ვარიანტებისთვის. აქაც რა ხდება, რაღაცა გულგმა განგმირული ხართ? თუ სულ განგმირული? ათიანების ხმლები ამოვიდა. კარგით რა. რას ნერვიულობთ შემოკარკო რას? ოჯა მოიაზრებოდა ეს პიროვნება რაღაცა ძალიან სერიოზულად თქვენ ცხოვრებაში, გინდოდათ მასთან ყოფნა, მასთან დაოჯახება, მაგრამ ყოველთვის ისე არ ხდება, როგორც ჩვენ გვინდა. პიროვნება ჩანს თქვენგან გადგომილი განზე და აი ამ პიროვნებისგან თქვენ ცხოვრებაში მოვიდა ემოციური გარღვევა, მტკივნეული ძალიან ემოციები.
ამ პიროვნებისგან. მოდით ვნახოთ ახლა ამ პიროვნები და არ შემოიფარგლება ხო თქვენი ცხოვრება და თქვენი პირადი ცხოვრება. მოდით რაგელით, აბა ვნახოთ რაგელით მომავალში. აი ნახეთ რაგელით, რამოგელით ნახეთ. დიდი სიხარული, ახალი, რაღაცა ძალიან ბედნიერი ურთიერთობა უკან ტაძარიც შანს, მე მგონი ხედავთ და თქვენ მიზნების მიღწევა ხედავთ როგორ შეფოთლილია, ეს არის სიმბოლური, სიმბოლური ნიშანი, ეს არის კვერთხი, ცეცხლის ენერგია და აი ამ თქვენს ჩანაფიქრს, რა თქმა უნდა, განხორციელება უწერია. ესეთი იყო მეორე ვარიანტელების პირადი ურთიერთობების პასუხი 4-შაბათი დღისთვის. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, საქმიანობა, კრეატიული გეგმები, კრეატიული აზროვნება, ვნახოთ აბა 4-შაბათი დღისთვის როგორ ხედავს ტარო. როგორ ხედავს ტარო 4-შაბათი დღისთვის მეორე ვარიანტისთვის. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, თქვენ ფინანსები და შემოსავალი მოგდით აი ასეთნაირად, ვერ გეტყვით რომ ადვილად, რუტინული სამუშაოა. და აი ასე მოგდით, წვალობთ და მოგდით, რომ თქვენ ალალი, ალალი შემოსავალი. აი ნახეთ, აქაც ჩანს ის, რომ ძალიან გრძელვადიანი ინვესტიცია თითქოს ეს. რაღაცა გინდათ უფრო მოკლე დროში ნახოთ რაღაცა ხეირი, ასე ვთქვათ, და ამაზე ხართ დაფიქრებული, რაღაცა დისკომფორტი შეგექმნათ ამან, რომ გრძელვადიანია, გრძელვადიანი. მაგრამ თქვენია. გესმით, თქვენია, ვერავინ ვერ შეგეცილებათ. ხო, ეს რაც შეეხება კარიერა, ბიზნეს, ფინანსებს. შემდეგ ჯანმრთელობა. ნახოთ ჯანმრთელობა. აბა ნახოთ როგორ ხედავს ჯანმრთელობას მეორე ვარიანტისთვის. ჯანმრთელობა ჩემო კარგო, ჯანმრთელობა მშვენიერი. ხრიანების კვერთხები ამოვიდა. ოხო, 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 გადასარევი, გადასარევი. სიყვარულის და რომანტიზმის ხასიათზე ხართ გენაცვალე. და თქვენი ჯანმრთელობაც, რა თქმა უნდა, ადეკვატურია ამ ასეთ განწყობასთან. თქვენი მონდომება რაღაცა რომანტიკული შეხვედრებისკენ, თქვენი მონდომება, თქვენი შეხვედრები და თქვენი სწრაფვა. თქვენი სწრაფვა და რაშიც აი ნახეთ ქალბატონი ურევია ამ საქმეში. ქალბატონი ძალიან ისეთ ინტუიციური, ძალიან ტელეპათიური ქალბატონი, რომელსაც შეუძლია რაღაცა თავისი ტელეპათიური ენერგეტიკით მიიზიდოს მამაკაცის ბუნება, მამაკაცის ყურადღება შეუძლია ასეთ ქალს. აი ასეთ ქალს, ინტუიციური ქალი. ხო, მოდით ვნახოთ ახლა ჩვენ 4-შაბათი დღის სიტუაცია როგორ გამოიყურება, 4-შაბათი დღის ჩანაფიქრი როგორ გამოიყურება თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში და ზოგადად. 4-შაბათი დღის ჩანაფიქრი. ოთხშაბათი დღის ჩანაფიქრი. ესე იგი, ეს ძალიან ხშირად ამოგივიდათ. მეორე ვარიანტი, აი ძალიან ხშირად ამოდის ეს. ვინ არის ეს ქალი? ვინ არის ეს ქალი, გადამრია ამ ქალბა, რომელიც ძალიან ცვლის კლიმატს და ძალიან აკონტროლებს თქვენს ცხოვრებას, აი ძალიან ყოფს ცხვირს. რა არის ეს? და ქმნის ძალიან კონფლიქტურ სიტუაციას, ძალიან კონფლიქტურ სიტუაციას ქმნის. ოხო, ხო, ხო, ხო. ვინ არის, ვინ არის? ეს არის პირდაპირ აი ურთიერთობის დამანგრეველი, ყველანაირად ურთიერთობების შეხვედრების და თქვენ ამ ქალთან მიმართებაში, აბა ნახოთ, თქვენ ამ ქალთან მიმართებაში, თქვენ თქვენს ადგილზე ხართ ძალიან კარგად, ძალიან მშვიდად, მაგრამ ეს ქალი რაღაცას გერჩით თქვენ. გერჩით. Ну, სავარაუდოდ მოდით გეტყვით ახლა პირდაპირ, რომ აქ არის საუბარი ცოლშვილიან მამაკაცზე. აი ეს დაოჯახებული მამაკაცია და ეს ქალბატონი თქვენ გერჩით და როგორ ბრალს გდებთ ქმრის წართმევაში. აი ასე. ვნახოთ თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ, ნახოთ.
პიროვნების მიმართ თქვენი გრძნობები არის ასეთი და აგრეთვე ესეც ამოყვათა. ეს არის ცხრიანების კვერთხები, კვერთხის ცხრიანები. მართალია დიდი სურვილი გაქვთ, მაგრამ თავის ადგება არ გინდათ და აბა ნახოთ რას შვებით. რას შვებით? გადიხართ ამ ურთიერთობიდან, გადიხართ, აი ნახეთ, გადიხართ და უკვე წარსულზეა საუბარი. ეს არის წარსულში გადასვლა, აი ამ ამბების წარსულში გადასვლა. მოდით ნახოთ ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ, აბა რამდენად არის თქვენს მიმართ ამ პიროვნების გრძნობები. ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ არის ძალიან ფარული, ძალიან ის არამჟღავნებს ამ გრძნობას, ძალიან დაფარულია მეტი რომ არ შეიძლება. და აქვე ამოვიდა ძალიან ისეთი არკანი, რომელსაც ეს არის უკმაყოფილო ადამიანი, უკმაყოფილო, რომელიც რაღაცა სიტუაციიდან გამოდის დამარცხებული რაღაც სიტუაციაში. აბა როგორ ეგუება ამ დამარცხებას? უფ, ძალიან ბუტია, ძალიან გაბუტული, რომ მეტი რომ არ შეიძლება. Ну, იცი რა, უკვე იცით რა არის, უკვე ძალიან გავცდი უკვე მე რაღაც აი ამ ოთხშაბათი დღის პერსპექტივებს და პროგნოზებს, არ გადავახტები მოვლენებს, დანარჩენი უკვე თქვენ იცით რა იქნება და როგორ იქნება. აი ესეთი იყო ოთხშაბათი დღის პროგნოზი, შემოკარგებო, გამოხატეთ მადლიერება ტაროს მიმართ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.